Ზუგდიდში საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის მეოთხე წლიური კონფერენცია გაიმართა. Მიმოიხილეს 2019 წელს ჩატარებული სამუშაო კონფერენციაზე დამსწრე საზოგადოებამ. Უახლესი ინფორმაცია მიიღო აქტუალურ საკითხებთან დაკავშირებით. 2019 წელს თხილის მოსავლის გადარჩენის პროგრამა განხორციელდა, რომლის დამფინანსებლები სახელმწიფოსთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო და კომპანია ფერერო იყვნენ. Პროგრამა 2020 წელსაც გაგრძელდება. ჩვენ დარგში მივახციეთ არნახულ პროგრესს. ეს არის სწორედ იმ ადამიანების პირველ რიგში და ამსახურება, ვინც დღეს ამ დარბაზში იმყოფება. ამ 15000 ადამიანმა მიიღო ძალიან კარგი მოსავალი თხილის, რაც მნიშვნელოვანია, ძალიან მაღალი ხარისხის თხილი მიიღეს. მიმდინარე წელს ჩვენ გვინდა, რომ თხილის წარმოებელთა ასოციაცია, ანუ ამ პროგრამაში ჩართული ადამიანები სულ მინიმუმ გაორმაგდეს. მეორე წელია თამამშრომლთან გამწეს საწამლი აპარატი. Passou